ვაგზელებს გადასაბას და მინ და წარმოგიდგინოთ პოლიტიკური დებატები კაფიებით. მივესალმოთ მიხეილ სააკაშვილი და ბიძინა ივანიშვილი. დადებით ბაკონ ბიძინა. გადასარევად, გადასარევად. კარგად ხო? მე როგორ მიკითხოთ? რა დაგვიშავ ჩვენ საქეთ ვარ? მოგესალმებით. მე ვარ პატიმარი ჩვენ საქეთ. მოკლედ დღეს შევიკრიბე დებატებისთვის და მინდა რომ კაფეები თუ შეიძლება, თუ შეიძლება რომ ერთმანეთს შევერკინოთ, რომ დაპირისპირება ესე დაიწყებით ბიძები. მაგშუშიდან ბაბა მოდი. კაი, ისმენთ. დაიწყოთ. პარტია ისევ გაგეყო, ერთურც ანთხიეთ ვარძლიო. რამდენჯერ უნდა დაგშალოთ პარტია გაქვს თუ ფაზლიო? ნუ მოიხუშე მიშიკო, ხარი ამიბი შუტკაში. რო არ გეკონა ხოჩაქვს იმაკ ვიომედის ბუტკაში. შუშაში გამოკეტილ ხარ. შეშინებული თაგვივით. არაფერი არ გიშულის გახმები ბაობაბივით. ხომ კარგად გასანცირებენ. თავი გეკონა ღმერთიო. შეხარ ეფესმეს აგეტი ნომრით 51-იო. არის ორმე ხარ ეს. კორექტულად გაბოთ, ამეთ მოდი. კორექტულად შეიძლება ცოტა. გებატონო, გავაგზავნოთ, გავაგზავნოთ. შენ თუ ყარხარ ბაიდენს. იქნებ წერილით მისწერო. დიხომში გამოკეტილო ომის პარტიის ლიდერო. როგორ მაშინ მე ორ მაგ თამაშობ, დროა გამგებმა გაიგოს. ყოველი შემთხვევის თვინა იქნება თუ მაიგოს. და საინტერესოა. არ დაპატიჟე სკობახა, ვახშამზე სამიტისაო. პედეგრის კი არა ჭამის ბაიდენ ძაღლებისაო. მე შემაშირები შიკო, ბაიდენი და ბუშითა. ხალხში თამომა დავდივარ ბრონირებული შუშითა. ზედმეტა ჭარბი ინდობა მაქვს, ნაცებს ჯობი ვარ რიცხვითა, ჩემ ხალხს ძალიან უყვარვარ იმედის რეიტინგითა. აა ჩეუნებს ისევ მოვიგებ, შემადგენლობაც კარგი მყავს, ყველა შედეგი დავშვიდა, რაღა ეს ბოლო გამისხავს. მეც გავეცანი თქვენ სიას, ოცნების ახალ პლეიადას, არჩევნებს შენ ვერ მოიგებ, შენ უფრო ოლიმპიადას. სიის გარეშე დატოვე, ბერქოც დაწყვიტე გულები, ოდიშარია ბეკუნა დატოვე მარტო ყურები. არის ახლა ეს როგორ შედარება, როგორ შეიძლება ეს პარლამენტარზე? არ შეიძლება ესე. აღარ არის პარლამენტარი, აღარ არის ოდიშარია პარლამენტარი. ამო ვიღე სიიდან. ხო, ხო ამო ვიღე. აა, გასაგებია. არჩევნებს ისევ ვაყალბებ. ფულს ხარჯავ, სახსრებს გავიღებ, მე 4 წლის მანძილზე უკან ქეშბექად წავიღებ. ქოთნი სატევე დაგისხდა, გამოგიყვანეს ხინიდან, ადრე კოლბიდან მართავდი, დღეს მართავ დუშნაბინიდან. ძალიან იმოიგო, ძალიან გეძალება, ხო ძამბოდოს. გამოდი, გამოდი, გამოდი. გამოდა, გამოდი. რა გვინდა ამ ევროპაში? მან დედას ქია მამაო, ჩვენ გვიყვარს ბაივიკები, იმათ კი მელოდრამაო. ჩვენ ყავს ნამდვილი ქალები, იმათ ვიტრინის ნაშები, იმათ ყავთ რამშტაინები, ჩვენ კი რეზო და ბავშვები. აი, გაი. ეს და ბალერი გაგიკრავთ, განაგძებთ რუსულ თამაშს. ქართული ხალხი ბძელი აღარ ჩამს სათყო არასა. ამომრჩეველთა ტვინები უნდა გაჭედო თივითა, ჩვენ ახალ ბანერს ჩაყლაბავს სიონის კარასივითა. ბოდიშის მოხდა რომ გინდათ მოსისხლე მტრების ტვინაო, მაგის შედეგზე თუ ფიქრობ, შევ ბაობაბის ტვინაო. ხო ხარ მე შოდეს, ხო სანქციებს ამიშოდ გამოვდოთ გაჭედის ერთი თუ. ეტყარ მე შოდეს სანქციებს მან გამოვდოთ. ბიძო, შოქში ხარ, რა ქნა რიცი? შუშას აწყდები წერივით. ახლა შუშაში გახარდა, მიყურებ გორის მერივით. მეტა არ მეშინოდეს, დასავლურ სანქციებს მან მოვიდეთ გაჩვენებდი რაცა. გაჩვენებდი მან მოვიდეთ. მეტა არ მეშინოდეს. ზან მაბრაზე ბიშიკო. წყალი გაადინე, წყალი. ზან მაბრაზე ბიშიკო, უკვე ოფმას ხამცი სასა, ახლა ცხელჩხაბს ამივიღებ, მე განახებ ტრი სასა. აი ცოტა ხარ მადამები, ხარ ვიღო და მის. გამოუშვეთ ისე. შენ მოდი, გამოუშვეთ, მოდი, გამოუშვეთ. მოდი, აბა მოდი, გამოდი, გამოდი, გარე. გამოუშვეთ, გამოდი, გარე. აი სან დამთავრდა, აი მაგრის მოდი. მოდი, გამოდი, გამოდი, გარე. გადაცემის პარტნიორია Coca-Cola.